მოგესალმებით, თქვენ უყურებთ კურიერს საათზე, მე კეთი კვაჭანტირაძე ვარ. Პირი, რომელმაც გორში 9 წლის გოგონა წამებით მოკლა, იაგო ნებიერიძეა. კურიერმა ბავშვის სასტიკლოობაში ბრალდებული 34 წლის მამაკაცის ფოტო მოიპოვა და მის საცხოვრებელ სახლში დედა ჩაწერა. ბრალდებულის ოჯახში ამბობენ, რომ მკვლელობა იაგო ნებიერიძეს არ ჩაუდენია, თუმცა დაკავებულის დედა ადასტურებს, რომ მისი შვილი წარსულში ნასამართლები იყო ქალზე ძალადობის ბრალდებით და გარდა ამისა ამბობს, რომ საცხოვრებელი სახლიდან ამოიღეს მეხსიერების ბარათი, სადაც სხვადასხვა ასაკის გოგონების ფოტო იყო. დავით ვალიშვილი განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს. დავით, გისმენთ. იაგო ნებიერიძის დედა ამბობს, რომ ბრალდებულის დაკავების ოპერაცია გვიანღამით სამართალდამცველებმა ჩაატარეს მის საცხოვრებელ სახლში, როდესაც ის იმყოფებოდა დედასთან ერთად. ნუნუ ნებიერიძის ინფორმაციით, დაკავების და პირადი ჩხრეკის დროს ამოღებულია ნივთებთან ერთად მეხსიერების ბარათი, სადაც ინახებოდა სხვადასხვა ასაკის მოზარდების ფოტოსურათები. ჩვენ ვკითხეთ, საიდან ფლობდა ამ მეხსიერების ბარათს მისი შვილი ან რაში სჭირდებოდა, რაზეც დედა პასუხობს, რომ დაახლოებით 9 თვის წინ, როდესაც მისმა შვილმა დატოვა საპატიმრო, ეს მეხსიერების ბარათი მას გადასცა მისთვის უცნობმა პირმა და შესაბამისად ეს დეტალები მისთვის უცნობია. რაც შეეხება წარსულში დაკავებულის ნასამართლეობას, დედა ადასტურებს, რომ იაგო ნებიერიძე სამართალდამცველებმა დააკავეს 9 წლის წინ ის საშილს იხდიდა ყაჩაღობის ბრალდებით და საქმე ეხება ამ შემთხვევაშიც ძალადობას ქალზე. როგორც იაგო ნებიერიძის დედა ამბობს, დანაშაული მისმა შვილმა არ ჩაიდინა, გუშინ საღამოს დაახლოებით 8 საათისთვის დაბრუნდა სახლში და გვიანღამით, როდესაც მის სახლში მივიდნენ სამართალდამცველები, იაგო ნებიერიძის დასაკავებლად მისმა შვილმა კატეგორიულად გამორიცხა რაიმე კავშირი გორში მომხდარ სასტიკ მკვლელობასთან. 9 თვე არის რაც გამოვიდა. რისთვის იყო რისთვის იყო და ტელეფონის წართმევაზე. ძალადობაზე არა? ტელეფონის წართმევაზე და ეჯაჯგურის დროს ძალაობა გამოვიდა მე. ვინ იყო ეს ქალბატონი იყო ვისაც ტელეფონი წაართვა? ხო, ქალბატონი იყო ვიღაც არ ვიცი. არსებობს ვერსია რომ თვითონ ძალადობა გამოსიან გამოსასყიდი უნდა. არა. ამი 12 საათზე დამატდნენ სახლში და წაიყვანდა. სახლში იყო ზუსტად, მეც ვიწექი, დავწექი თუ არა და იმ წუთში სახლიდან წაიყვანეს. სახლში რომ მოვიდა არაფერი უთქვა? რა ეთქვა სამუშაოზე იყო წასული რა უნდა ეთქვა არაფერი არ უთქვა რა უნდა ეთქვა დანაშაულთან დაკავშირებით როდის ერთხელ დანაშაული ჩაიდინა ასე თქვა მე არაფერი დამიშავებოდა მეც ეგრე ვიცი არაფერი დაუშავებია და ეგ იყო შეკერილი საქმე ამბობენ რომ ტელეფონში ჰქონდა რაღაც სხვა ბავშვების არაფერი არ აქონდა ეგ იქიდან წამოღებული იყო ციხიდან გამოტანილი იყო სარიელ ჩიპზე იყო ეგ დადებულები ვისი რა ბავშვი ვის სურათები იქიდან ჰქონდა ეგ წამოღებული ციხიდანა რაღაც ჩიპე იყო რაღაცა და რა ბავშვების იქა და რო დაინახეთ იყო ის ბავშვი იყო იქა ვიღაცა ბავშვების სურათები იყო თვითონაც არიცოდა ისე რატო ქონდა და იქაო ჩიპი ისავქენიო ვათხოვო ვიღაცასაო თუ რა ვიცი და ცარიელი ფლეშკა იყო თუ რა რაღაცა და მე ხა მაგდენი ხო არ ვიცი და იქიდან გადაუწერეო თუ გადმომიწერეო თუ რა და აქ არაფერი არ ჩაუწერია მაგას და იმდენი ტყილები გაშუქდა მანდა რომ მაგაზე პასუხს გაგებინებთ უყველას დაახლოებით რომ ჯერაო ისაო დაიცადე როგორა ესქნა რომელ საათზე მოვიდა და 7 საათი იყო რომ მოვიდა 7 საათი სახლში იყო 7 საათი და რაღაც წუთები რამდენი წელი იყო პატიმრობაში 9 წელი 9 წელი მოიხადა კი მუხლი ჰქონდა ყაჩაღობის მუხლი იყო რა თქმა უნდა არ გადაუკვალიფიცირეს და იაგო ნებიერიძის მეზობლები დღეს უკვე ღიად საუბრობენ კამერების წინ იმასთან დაკავშირებით, რომ სამართალდამცველებმა მობილიზება მის საცხოვრებელ სახლთან დაიწყეს გვიანღამით, რაც შეეხება წარსულში მის ნასამართლეობას, როგორც მეზობლებს აქვთ ინფორმაცია, დაახლოებით 9 წლის წინ რამდენიმე პირმა გაიტაცა ერთ-ერთი ახალგაზრდა გოგონა, რომელიც გადამალეს იმისთვის, რათა მისი ოჯახის წევრებისგან მოეთხოვათ შემდგომ გამოსასყიდი. მათივე ინფორმაციით იაგო ნებიერიძემ სასჯელ ახსულების დაწესებულება დატოვა რამდენიმე თვის წინ და დღეს უკვე გამთენიისას შეიტყვეს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ახალგაზრდა მამაკაცი 8 წლის გოგონას მკვლელობის ბრალდებით სამართალდამცველებმა საკუთარი სახლიდან აიყვანეს. მამა რომელიღაც ეკლასიაშია, დედა მუშაობს სადღაც. კარგი ქალია, დამლაგებლად რამდენი რაღაც მგზავს სიტუაციას. ბავშვის გაკეთებას, კი. დასამალი მგონი არაფერი არ არის. აი ეგეთი რაღაცა გავიგე, ხო, ეგეთი რაღაცა რომ ბავშვის გატაცეს. ალბათ გაიარა მის ჯილი ალბათ დაამთავრა და გამოვიდა. აი ეგ ვიცი რომ ვიღაცა გოგო დაიჭირეს და მალავდა ეს
ნებიერიძე თუ როგორი ხო ნებიერიძე. ტურისტის მალავდა. ამ დრას ითხოვდა გამოსასყიდს ძალადობდა თუ არა, ესე დეტალებში ნამდვილად არ ვიცი. თითქოს ეგრე მახსოვს რომ ტელეფონი ვიღაცას წაართვალ, მე ეგრე მახსოვს. სხვა არ ვიცი. ნამდვილად რა გასამალი რა მაქვს. მაგას უნდა ბენზინი მიაწყდა და დაწვა. გინდა ჩემი შვილი იყო ეს. თქვენ ხვდებოდით ამ ბიჭს ისე ქუჩაში? არა, ერთი-ორჯერ დავინახე რომ დედასთანაც გამოვიდა ციხი და დედასთან ესე გაიარეს ეზოში. ეს არ მუშაობდა ბოლოს რა იცოდით? არა, სამშობლოც არ ვიცი. ბრალდებულის დედა მთელი ღამის განმავლობაში იკითხებოდა პოლიციის განყოფილებაში, მის სახლთან კი სადაც ჩატარდა დაკავების ოპერაცია, სამართალდამცველები ამ დრომდე პატრულირებენ. დავით ვალიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში შინაგან საქმეთა სამინისტროს სასწავლობაში ბრალდებულის დაკავების კადრებს ავრცელებს, თუმცა რა გახდა 9 წლის გოგონას მკვლობის მოტივი ამ დრომდე უცნობია. ადგილობრივები კი ყვებიან, რომ პოლიციამ ბრალდებულის კუთვნილ ტელეფონში ბავშვის ფოტოები იპოვა. მათივე ინფორმაციით სავარაუდოდ მკვლობამდე 34 წლის მამაკაცი მოზარდს უთვალთვალებდა. ახლა ნათია ტრაპაიძე განაგზავს პირდაპირ ეთერში საუბარს. ნათია, შენთვის რა ახალი დეტალები გახდა ცნობილი? ამ დროისთვის ჩვენთვის არსებული, ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით, რომელიც ჩვენ მოგვაწოდეს იმ ადამიანებმა, რომლებიც იყვნენ 8 წლის გოგონას ოჯახში სამძებნის სათქმელად მისულები, ერთ-ერთი ვერსია, რომელზეც ოჯახის წევრები ფიქრობენ, არის ის, რომ შესაძლოა დამნაშავემ იმ ადამიანმა, რომელიც დაკავებულია 8 წლის გოგონას მკვლელობისთვის, გოგონაზე განახორციელა ძალადობა და ამის შემდეგ უკვე იმის გამო, რომ მას არ ეთქვა მშობლებისთვის, მოიშორა ის თავიდან. ასევე თქვენც აღნიშნეთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა უკვე ოპერატიული მასალა, სადაც ასახულია, როგორ აწარმოებდნენ ისინი სამძებრო ღონისძიებებს და როგორ აღმოაჩინეს სისხლის კვალი იმ სახლის სარდაფში, სადაც დაკავებული იაგო ნებიერიძე მუშაობდა და აწარმოებდა სარემონტო სამუშაოებს. ასევე ოჯახის ახლობლები ჩვენ გვიყვებიან, რომ გოგონას ცხეულზე სახის, კისრის და მტევნების მიდამოებში აღენიშნება ძალადობის კვალი და ასევე ისინი ადასტურებენ გავრცელებულ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ დაკავებული ნებიერიძის ტელეფონში აღმოაჩინეს სამართალდამცავებმა მოკლული გოგონას ფოტოები. აქედან გამომდინარე ოჯახი და ახლობლები ვარაუდობენ, რომ ეს მამაკაცი 8 წლის გოგონას რამდენიმე დღის განმავლობაში უთვალთვალებდა და გუშინ აღმოაჩინა სავარაუდოდ მისთვის ხელსაყრელი დრო და გოგონა ძალადობით ჩაიყვანა იმ სახლის სარდაფში, სადაც ის მუშაობდა. ამ ანგელოზ ბავშვისგან რა უნდა და 33 წლის კაცს სურათები გადაუღია, აგერ ეხლა მშობელი ამბობდა და ბებიაც სურათი გადაუღიაო და რაც სჭირდებოდა იმ 33 წლის კაცს ეს სურათი რისთვის იცნობდაო ეს ბავშვი? არა, ესე იგი შორიდან გადაუღია სურათი, რომ მიდიოდა, უთვალთვალებდა ალბათ. კი, მანამდე უთვალთვალებდა. ამის შემდეგ კლასში როგორ შევიდე, ისეთი ბრწყინვალე, ისეთი ნიჭიერი. ცნობადი არ არის ეს პიროვნება ამ ოჯახთან. აბა როგორ შეიყვანა ოსახში ხო არის აქედან სადღაციდან შესასვლელი არის, მოკლეზე მივიდეს სკოლასთან და იქ რო შესულა იმ ჩიხში, ალბათ იქ სადაც მუშაობს და მუშა სადაც არის, ალბათ იქ დაიჭირა და კონკრეტულად რო დაღამდა მე ეყავს გამოჩენილი ეს ბავშვი. დაახლოებით ნაგვის ურნასთან. ძალადობის კვალი ეთყობა ხო? ხო. და საწართან აქ ჩარტყმული ცხვირთან და ალბათ ის რომ მოუჭირა ის თოკის რუჯი სიცხელზე. პარკიც იქვედევს, რაც ეფარა ალბათ თავზე ის მწვანე ცელოფანი. რატო უნდა მოეყვა, რატო უნდა გაემეტებინა ვიცი, გენაცვალე რატო ვიღაცას რა ჰქონდა მიზნად რა კი უპოვიათ და დაუჯერიათო, მაგრამ არ ვიცი. აი ვერსია ოჯახის წევრებს აქვს. არაფერი ისინიც გაკვირვებულები არიან რატო სულ გასიწევი. ნათია ტრაპაიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პოლიციამ წარსულში ნასამართლები 34 წლის იაგო ნებიერიძე დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი განზრახულობის ბრალდებით აიყვანა. ის იმ ადგილას დააკავეს, სადაც მკვლობა მოხდა. სახლში, სადაც დაკავებული ხელოსნად მუშაობდა, კრიმინალისტებმა სისხლის კვალი იპოვეს, რომელიც სავარაუდოდ მოკლული ბავშვის ავრცელდება. მკვლობის რამდენიმე ვერსია, ერთ-ერთი ინფორმაციით დაკავებულს ფსიქიკური პრობლემები ჰქონდა. ცხელკვალზე გატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დადგენილი იქნა დანაშაულის ჩამდენი პირი. ინიციალებით ინ. გატარებული ოპერატიულ სამძებრო საგამოძიებო
კომპლექსური ღონისძიებების შედეგად ასევე იმ მარშრუტის დადგენის საფუძველზე, რომლითაც სისტემატურად გადაადგილდებოდა გარდაცვლილი ბავშვი, ჩვენს მიერ შესწავლილი იქნა დეტალურად თითოეული ბინა, სადაც აღმოჩენილი იქნა საეჭო სისხლის კვალი, რაზეც შესაბამისად დაინიშნა შესაბამისი ექსპერტიზა. გატარებული ოპერატიულ-სამძებრო ღონისძიების შედეგად, როგორც გითხარით, ზემოხსენებული მტკიცებულებების საფუძველზე, ასევე სხვა მტკიცებულებების საფუძველზე, რომელიც არის საქმეში, იმ დაკავებული იქნა სისხლის სამართლის კოდექსის 109 მუხლის მეორე ნაწილის B პუნქტის საფუძველზე. ეს არის მთელი ქალაქის და მთელი ქვეყნის ტრაგედია, რომელმაც შეძრა ყველა ვინც ეს საზარელი ამბავი შეიტყო. მინდა გითხრათ, რომ მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა საგამოძიებო მოქმედებები, დანიშნულია ექსპერტიზები, ასევე დაკავებულია პირი, რომელიც სავარაუდო დანაშაულის ჩამდენია. მოთვითთან დაკავშირებით მე ამ წუთში ვერაფერს მოგახსენებთ, ამაზე მუშაობს გამოძიება. გოგონას კვლავობის მოტივის დადგენას ითხოვს მოკლულის ოჯახი. 9 წლის მოზარდის ახლობლები დღეს გორის სამხარეო პოლიციასთან მივიდნენ და შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილისაგან ითხოვდნენ პასუხს, რატომ გაიმეტა 34 წლის მამაკაცმა ნანა ბერიაშვილი სასიკვდილოდ. ოჯახმა არ იცის ვინ იყო ეს მუშა და რა კავშირი ჰქონდა გოგონასთან. ოჯახის ახლობლები ამბობენ, რომ გოგონას ხელზე აღენიშნება ძალადობის კვალი, ის სასტიკად არის ნაცემი, მათ შორის ბლაგვის საგნითაც საგანი აქვს ჩარტყმული თავის არეში, შემდეგ არის გაკოჭილი, აქვს ცელოფნის ტომარა ჩამოცმული თავზე და ცხედარი მიტანილია მდინარე ლიახვის პირა, სადაც მოხდა მისი აღმოჩენა. საერთოდ არ ვიცი ვინმე დაკავებულია მუშა, ხო და კარგია მე. კარგია მე მუსხელიშვილის ქუჩიდან თუ არის დაკავებული, ეგ არის ყველაზე საუკეთესო значит. значит თავის სიტყვა ასრულა ბატონმა მინისტრის მოადგილებამ. მე მადლობელი ვარ. მარტო მაგ ფაქტით თუ გახსნეს ეს საქმე. მუშები იყვნენ, ხედავდი ხოლმე აქ ყოველ დღე. სამს ხედავდი, სამი მუშა იყო. და დღეს გავიგე რომ რომელიღაცა მუშა ყოფილა, ერთ-ერთი. საიდან არის ხო არის? მგონი მეჯრისხევიდანო. ეგ გავიგე. ურიკით გადაადგილესო, ბავშვი დააგდეს იქო. დღე არ ყოფილა ბავშვი. მოძებნეს ჩვენც იქ ვიყავთ, ვეძებდით სულ. ეს დაინახა ვინმემ რომ ურიკით გადაყვანდა? არავის არ დაგვინახე, ღამე მოხდა უკვე. ეხლა ვინ გითხრათ თქვენ რომ ანუ საღამოთი გავიგეთ უკვე ყველაფერი. მინამ შევამოწმეთ, ერთი ხუჯილი გავიარეთ, გამოვიარეთ, არაფერი არ იყო. საღამოთი ძაღლი რომ აატარეს, ყველა იქით წავიდა, გაყვაძა. აი მაგ მომენტში ვარაუდობთ რომ მაშინ დაატოვეს. და ურიკას ეგ ურიკა არავის არ დაუნახია, არც მანქანა, არც ურიკა. გაგიჟებულები ვართ ყველა, ბავშვები მყავს, მეც პატარები, შვილიშვილები, აგერ ჩემი გოგო ცხოვრობს მაგის გვერდზე. პატარა ბავშვები დარბიან აქ და აი არ ვიცი, აი ძალიან შეშინებული ვარ. მე გვიანობამდე მუშაობდნენ ხოლმე, მეტი არაფერი. აი გუში რა მოხდა რა გაიგეთ? რამე ხმალ საერთოდ არ იყო გუშინ დილით 1:10-ნახევარზე გამოვედი, ჩოვლია კარები დაკეტილი იყო, არის გამო არ მუშაობდნენ გუში. დღე იყვნენ სახში აქ. არ იყვნენ 1-4 საათზე მოვედი, არაფერი არ დამინახე და სისხლი აღმოჩენილა. ისა პადვალში, კედელზეცა და ძირსაც. რა ვიცი, აბა რა. სავარაუდოდ დღის განმავლობაში დღისით მოიყვანდნენ იმ ბავშვს. დღისით 3 საათზე გამოვიდა, აგერი შესახვევის ცოტა ქვევითა ცხოვრობს ის ოჯახი. ხოდა რომ გამოვიდა, მიდიოდა ცეკვაზე ეს ბავშვი და აი იქიდან ეკრამდე დაიკარგა. და დღის სხვა მთავარი თემები ზაზა სარალიძეს 4-დან 7 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ის შინაგან საქმეთა სამინისტროშია გადაყვანილი, სადაც სავარაუდოდ მისი დაკითხვა მიმდინარეობს. შვილმოკლული მამა რუსაველის გამზრზე დააკავეს. ინციდენტი პოლიციელებსა და სარალიძეს შორის მაშინ დაიწყო, როცა აქციის მონაწილეები კარვის გაშლას ცდილობდნენ, რის საშუალებაც პოლიციამ არ მისცა. მარიამ გაფრინდაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს. მარიამ, გისმენთ. ქეთი ზაზა სარალიძე იმყოფებოდა სწორედ აქ შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობაში. ის გახდა დაკავებული, თუმცა რამდენიმე წუთის წინ ის გახდა შეუძლოდ, შესაბამისად მისი დაკითხვა ვერ მოხდა და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე უწყებაში იძულებულები გახდნენ გამოეძახებინათ სასწრაფო დახმარების ჯგუფი და შესაბამისად ზაზა სარალიძე ამ დროისთვის გადაყვანილია ინგოროყვას კლინიკაში. როგორც სულ ცოტა ხნის წინ დატოვა მისმა ინტერესების დამცველმა შინაგან საქმეთა სამინისტროს
შენობა. ის აცხადებს, რომ მოკლული დავით სარალიძის მამის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ძალიან მძიმე. შესაბამისად, მისი დაკითხვა ვერ მოხერხდა და ასევე ადვოკატმა ისაუბრა პროცედურულ დარღვევებთან დაკავშირებით, რომელსაც ადგილი ჰქონდა უწყებაში. მე როდესაც აქ გამოცხადი ზაზა სარალიძე იყო მძიმე მდგომარეობაში, მას აქვს ემოციური ფონიც და გარდა ამისა, იგი მთელი დღის განმავლობაში საკვების გარეშე იმყოფებოდა, რამაც გამოიწვია შაქრის ძალიან მაღალი დონე და ასევე მაღალი წნევა. შესაბამისად, მოვეთხოვეთ სასწრაფოს გამოძახება, სასწრაფო მოსულია იმყოფება უკვე შენობაში, შემოწმება მიმდინარეობს და გადაყავს კლინიკაში, ვინაიდან აქვს ძალიან მაღალი შაქარი. თავად ზაზა სარალიძეს განმარტებით, მან მოითხოვა, რომ ადვოკატი დასწრებოდა ამ შემოყვანის პროცედურებს, თუმცა ამის მიუხედავად არ დამასწრეს, არ დაუძახიათ ჩემთვის და არ მიმყოფებოდი შემოყვანის პროცედურების დროს. მას ედავებიან პოლიციელზე თავდას ხმას, თუმცა რამდენად საფუძვლიანია ეს ბრალდება, ამას ჩვენ გავარკვევთ და გვექნება შესაბამისი არგუმენტები. ზაზა სარალიძე რამდენიმე საათის წინ პარლამენტის შენობის წინ დააკავეს, სადაც როგორც იცით, 2 თვეზე მეტია გრძელდება შვილმოკლული მამების აქცია და აქციის მონაწილეები ცდილობდნენ წვიმის გამო ტერიტორიაზე კარვის გაშლას. მათი განცხადებით, ამის საშუალება მათ პოლიციამ არ მისცა და სწორედ ამის შემდეგ ზაზა სარალიძე დაუპირისპირდა საპატრულო პოლიციის წარმომადგენლებს და ასევე გავრცელდა კადრები, რომ ზაზა სარალიძემ პოლიციელს მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა. ამის შემდეგ ის დააკავეს, მასთან ერთად დაკავებული ასევე 2 პირი, კონკრეტულად ზაზა სარალიძეს კი ედავებიან სისხლის სამართლის კოდექსის 353 მუხლს, რაც პოლიციის მიმართ თავდასხმას გულისხმობს და ეს მუხლი ითვალისწინებს 4-დან 7 წლამდე პატიმრობას. პარალელურად რუსთაველზე აქცია გრძელდება, სადაც მივიდა ზაზა სარალიძის დედა და გააკეთა განცხადება, რომ მიუხედავად იმისა, რომ მისი შვილი დააკავეს, ამჯერად აქციები პარლამენტთან მაინც გაგრძელდება. მართალია ზაზა დაიჭირეს, მაგრამ მე აქ ვარ. ჩვენ ზაზა მარტო არ არის. მე ვაგრძელებ ყველაფერს იმას, რასაც ზაზა აკეთებდა დღეიდან. ყველანაირად ჩაბერთვები აქციაში, ზაზას მხარს ყოველთვის უმაგრებდა ჩვენი ოჯახი და ეხლაც გავაგრძელებთ ასე. ეს გრძელდება პირველი დღიდან 10 სექტემბრიდან. ყოველთვის ცდილობდნენ ან ჩემი ან ზაზასი პროვოკაციაზე წამოგება. ეს ყოველ დღე ხდებოდა. იყო დღეში 2-3-ჯერ ხდებოდა. ესე იგი, ყველანაირი შეზღუდული ქონდა, ყველანაირი ცოტათი მაინც ადამიანურად გვეგზნო იმ პარლამენტის წინ თავი, ამ წვიმაში, ამ სიცივეში რაღაცა პალატკის მაგვარი, ან ცელოფანის მაგვარი რაღაცა შემოგვეკრა გარშემო, რომ არ დაუსველებული ვიყავით, ესე იგი ყველაფერს ზღუდაუდენ, ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ზაზა იქნას გათავისუფლება. აქციები გაგრძელდება, აქციები არ შეწყდება, აქციები გაგრძელდება. აქციები თავისას გააკეთებს. ხელისუფლება ემზადება არჩევნების მასობრივად გასაყალბებად და მას ძალიან ეშინია აი ამ კარვის დამდროშების და ამ 2 შვილმოკლული მამის, რომელიც რუსთაველზე დგას და მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ ეს პროვოკაციები თავიდან აგვეცილებინა. პოლიცია სისტემატურად კვირეების განმავლობაში ძალადობდა. თუ ხელისუფლება ფიქრობს იმას, რომ ზაზა სარალიძის დაკავებით შვილმოკლული მამების პროტესტი დასრულდება, ტყუილად ფიქრობს, იმიტომ რომ ეს მუხტი არსად არ წასულა, სამართალი ისევ საძებარია და ისევ უნდა გავგვცენ პასუხი კითხვაზე, ვინ მოკლა დათო სარალიძე. როდესაც ხელისუფლება გვეუბნება იმას, რომ უზნეობა გირგვლიანის და სარალიძის შვილის მკვლელობის ერთმანეთთან შედარება, აქვე დგას მეორე მამა, მალხაზ მაჩალიკაშვილი, რომელსაც შვილი სუსმა მოუკლა. როგორც გითხარით, ამ დროისთვის ზაზა სარალიძემ გადაიყვანეს ინგოროყვას სახელობის კლინიკაში, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ადვოკატის განცხადებით არის უკიდურესად მძიმე. ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია, როდის მოხდება მისთვის ბრალის წარდგენა ოფიციალურად, როგორც გითხარით, ზაზა სარალიძეს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 4-დან 7 წლამდე პატიმრობა ემუქრება.
არემ გაფრინდაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში ზაზა სარალიძეს ბიძინა ივანიშვილი ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობაში ადანაშაულებს განცხადება ქართული ოცნების თავმჯდომარემ ჟურნალისტებთან შეხვედრაზე გააკეთა. ივანიშვილის თქმით, სარალიძე რუსთაველზე ნაციონალურ მოძრაობას უნახავს ადგილს. სარალიძის თემის გარდა დღევანდელი ინტერვიუს დროს ივანიშვილი ისევ დაემუქრა არასამთავრობო ორგანიზაციებს, კიდევ ერთხელ გაიხსენა და დაადასტურა ეგრეთ წოდებული სარდაფის ინციდენტი, რომელიც ომეგა ჯგუფის სკანდალს ეხება. ტრადიციულად კრიტიკის მთავარი ობიექტი ისევ რუსთავი 2 იყო. ივანიშვილის დღევანდელი განცხადებების შესახებ ნინო სამყურაშვილი ისაუბრებს. ნინო, გისმენთ. რატომ აქვს ზაზა სარალიძეს კარავით გაშლილი რუსთაველის გამზირზე და ის ნაციონალურ მოძრაობას უნახავს ადგილს რუსთაველზე. ასეთი განცხადება გააკეთა დღეს ბიძინა ივანიშვილმა მას შემდეგ, რაც ჟურნალისტებმა მას შეკითხვა დაუსვეს იმასთან დაკავშირებით, რომ ზაზა სარალიძე არის დაკავებული. დღეს ბიძინა ივანიშვილი საუბრობდა იმაზე, რომ ხორავას ქუჩის საქმესთან დაკავშირებით ახლა არანაირი კითხვები არ არსებობს, გამოძიება მიმდინარეობს და ყველა კითხვას გასცემს გამოძიება და სასამართლო პასუხს. ესე არ შეიძლება პოლიტიზირება. ეხლა ის რომ ადგილს უნახავს რუსთაველზე ნაციონალურ მოძრაობას, ეს ხო ყველამ ვიცით. ის კარავი იქ რომ დგას და რისთვის დგას, ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა. ყველაფერი გამჭვირვალეა. კომისია თუ რა, თავარი პროკურორი გადადგა, თუმცა ამის აუცილებლობა საერთოდ არ იყო. ეს არის ხელწერა ახალი ხელისუფლების. ისიც რომ სასამართლო იმართება ჩვენგან და პირდაპირ საპირისპიროა. სწორედ რომ პროკურატურის მტკიცებულებები პირველი ინსტანციის მოსამართლემ არ გაიზიარა და აქედან დაიწყო ეს ყველაფერი პროცესები, მაგრამ იქ მეორე ინსტანციაა, მესამე ინსტანციაა, პროცესები გრძელდება. მე ვთხოვდი ბატონ ზაზას, რომ ხელს ნუ შეუშლის. არ არის ეს ზეწოლა ნორმალური. არ იმსახურებს დღევანდელი ხელისუფლება ამას, რაც ხდება. არ არის საჭირო ქუჩა. ყველა კითხვაზე პასუხია გაცემული, დაველოდოთ ყველაფერს, დაველოდოთ ჯერ კიდევ. სამართალი გრძელდება, არ დასრულებულა სასამართლოს. სასამართლოს ვაცადოთ მუშაობა. შეიძლება ის კარავი რა თუნდა რო ააგო იქ. რატომ გადადო ნაციონალურ მოძრაობას სამდღიანი? ვახო, აბა გეკითხებით ყველა ჟურნალისტს. ყველა ჟურნალისტს გეკითხებით და საზოგადოებასაც. სამდღიანი მიტინგი ქონდა გამოცხადებული რუსთაველზე. შემთხვევით გამოაცხადეს, რატო გადადეს? კარგად იმუშავეს სამართალდამცავებმა. ზაზა სარალიძე უკაცრავად ვარ, მაგრამ პირველი ნომერი იყო იმ სვერფში, რასაც ეგენი გეგმავდნენ. და აბა წარმოიდგინეთ, რა ტრაგედია დატრიალდებოდა. სამართალდამცავებმა მოახერხეს და გააცხადეს კიდეც, რომ იქ რაღაც რატო გეგმავდეს სამდღიან მიტინგს, აბა ამიხსენეთ. შემთხვევით დაგეგმეს, სამართალდამცავებმა მოახერხეს რაღაც იქ და პრევენცია გაუკეთეს რაღაცას და ეს გადაიდო პროცესი. აი რატო დგას რუსთაველზე? სად არის ამის ხიფათი? სად ჩანს? აი თქვენ მითხარით ჟურნალისტებმა, რომ სამართალი სწორი მიმართულებით არ ვითარდება. არაფერი არაა, კითხვა არაა. მე არ ვიცი ხო დღეს რა მოხდა, მაგრამ ის რომ ის რუსთაველზე ადგილს უნახავს ნაციონალურ მოძრაობას და მათ რიცხვის სამდღიანი რო გამოაცხადეს, ხვალ გამოაცხადებს, რუსთაველი აქვს დაკავებული. მივა და განავითარებენ. ომეგა ჯგუფის საქმეზე დღეს ბიძინა ივანიშვილმა საკმაოდ ვრცლად ილაპარაკა. ბიძინა ივანიშვილმა ეგრეთ წოდებული სარდაფის ინციდენტი კიდევ ერთხელ დაადასტურა და თქვა ის, რომ ინციდენტი და ცემა დაიწყო მას შემდეგ ოთარ ფარცხალაძესთან, რაც ლევან ყიფიანმა შეაგინა ოთარ ფარცხალაძემ და შესაბამისად ოთარ ფარცხალაძეს და საკადრისი პასუხიც მიიღო. დღეს ჟურნალისტებმა ბიძინა ივანიშვილს ისიც კითხეს, რომ თუ ლევან ყიფიანის მხრიდან კეთდება ასეთი არაადეკვატური განცხადებები, როგორ იყო რომ ის იყო მთავრობის წევრი და ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ ეს თავადაც უკვირს და არ დაუმალავს ისიც, რომ ლევან ყიფიანზე სპორტის ყოფილ მინისტრზე არის ძალიან გაბრაზებული. ამ კაცზე მე მაქვს ზავსი პრეტენზიები და ვარ ძალიან გაბრაზებული. როგორ იყო ეს კაცი მინისტრი? ჩემ დროს იყო მინისტრი და ჩემი დანიშნულია. თქვა რომ ცუდად ასრულებდა, ვერ ვითხოვდა მაგალითებიც ამის არ არსებობს, მაგრამ ის განცხადებები, რასაც ეგაკეთებს თუგით პროკურატურაში, ისეთი სანდოობას იწვევს ჩემში, როგორც ეს ჩანაწერები, თუ გნებავთ, ჩემი დამოკიდებულება ყიფიანთან. უაღრესად გაღიზიანებული და გაბრაზებული ვარ. რას აკეთებს, რას ყვება, რას ლაპარაკობს, ან ამ ინტერვიუში, ან რაც აბსოლუტურად არ არის შესაძლებლობაში სიმართლესთან. ყიფიანს არ ქონდა ამის საშუალება ჩემთან ევლოდა ან ფარცხალაძეს და მაგათი ჩხუბები მე მერჩია. მე ეს ფუფუნება არ მაქვს და ეს როგორ წარმოგიდგენიათ ახლა თქვენ რომ ვიღაცა რაღაც ბიზნესში ვიღაცას რაღაც წაეკიდენ და მორბიან ჩემთან და ეს საქმეები ვარჩიეს რუსთავი ორჯერა მხოლოდ. მაგრამ თქვენ ეს როგორ წარმოგიდგენიათ? ეს აბსოლუტურად წარმოუდგენელია. რატო ახსენებს ეს კაცი ამას? ჩემს სახელს როგორ ახსენებს, თუმცა არ ახსენებს პირდაპირ რომ ჩემთან ამოვიდა ამ ფარცხალაძე ან რაღაც, მაგრამ მინიშნებით შეიძლება ვიფიქროთ ეგრე, რაღაც ნახსენებია და ვალდებულება მაქვს პასუხი გაგცეთ ამაზე. თუმცა იქ თვითონ თუ წაიკითხავ თავიდან ბოლომდე კიდევ ვიმეორებ ყიფიანთან დაკავშირებით, იკვეთებ რომ ყიფიანი მივიდა უხუაშვილის ნაცვლად ფარცხალაძესთან თვითონ უნდა მისულიყო, ის შეამოწმეს ჩაწერები თუ არ ჩანაწერები ხო არ აქვს, არავითარი გაუპატუირება, არავითარი სარდაფი ყიფიანმა შეაგინა, რასაც თვითონვე ამბობს და თვითონვე არ განიცდის ეს კაცი შეაგინა და
ახლა ქართული კაცისთვის შეგინება იცით რაც არის რეაქცია. დღესვე გაირკვა ისიც, რომ ბიზნესმენ ვანო ჩხარტიშვილსა და TBC ბანკს შორის არსებული დავა მოგვარებული არის ბიძინა ივანიშვილის მხრიდან და ეს ყველაფერი ეს დაპირისპირება, რომელიც არსებობდა, როგორც ბიძინა ივანიშვილი ყვება, გაირჩა შუშის სასახლეში. ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ ამ შეხვედრაზეც ვანო ჩხარტიშვილმა აჯობა TBC ჯგუფის დამფუძნებლებს ხაძარაძეს და ჯაფარიძეს, ასევე ვანო ჩხარტიშვილთან დღეს ბიძინა ივანიშვილს, როგორც თავად ამბობს, კითხვები არანაირი არ აქვს, თუმცა იყო დრო, როგორც ის თავად იხსენებს, რომ მას ჰქონდა ბევრი კითხვები, მათ შორის ის პირდაპირ ამბობს, რომ ვანო ჩხარტიშვილს უთხრა, რომ ვიდრე არ დაალაგებდა პატარკაციშვილების ოჯახთან ურთიერთობებს, იქამდე მასსა და ვანო ჩხარტიშვილს შორისაც ურთიერთობები არ დაალაგდებოდა. დავა TBC ბანკთან. გამოვიდნენ ხელმძღვანელები და თქვა, პირველი ინსტანცია მოგებული ქონდა ჩხარტიშვილს მათთან და ერთადაც დამიჯენია ეგენი და ჩხარტიშვილმა 100 მოუგო მათ ბაიაქრობაში, რაც ჩემთვის გასაოცარი იყო. იჯდა ხაზარაძე და იჯდა მისი პარტნიორი ჯაფარიძე. მე ამათ ხარეს ვეღარ ვიყურებოდი, მე შევეცებ ჩემი მცდელობა, რომ საქართველოს სასამართლო, ქართული სასამართლო, რომელიც არის ისეთი როგორიც უნდა იყოს, თუმცა ჩვენი მოსვლის შემდგომ ძალიან გამაგრდა და გამყარდა გაცილებით, და ამის მაგალითები უამრავი მაქვს. გარეშე შეფასებები თუ შიდა მაგალითები უამრავია. ჩემი მუდარა ხვეწნა და მუხარაც თუგნებავთ. ჩხარტიშვილისადმი იყო ის, რომ ქართულ სასამართლოს, საქართველოს სასამართლოს დღეს არ აქვს ისეთი ხერხემალი, რომ გამოვიდეს და საზოგადოებას დამოუკიდოს, რომ თქვენ მოუგე TBC ბანკს, ან მოუგე არაბებს, ან მოუგე პატარკაცშვილს. კეთილინებეთ აქედან როგორმე გაიწიეთ და მე მაქსიმალურად დაგეხმარებთ. გადით გარეთ მოახერხეთ ლონდონის სასამართლო. მე მადლობა შემიძლია გადაუხადო ამ ხრივ ვანო ჩხარტიშვილს. ჩემგან ზარალის მეტი თუ შეაფასებთ ჩვენს ურთიერთობას, მას პრაქტიკულად არაფერი არ მიუღია. მან გამოიტანა თუ ნახეთ სასამართლოდან პირველი ინსტანცია მოგებული, აღარ გაგრძელებულა დავა TBC-ს და ვანო ჩხარტიშვილს შორის, სადაც პირად შეხვედრაზე, რასაც მე სამაგიეროდ თავაზობდი, რომ სასამართლო დაზოგეთ და აგერ ბიზნესმენები ვართ. გავარდი მე ჩემი ფული დაგეხმარები. 1000-ჯერ მაქვს ნათქვამი და ბევრს დავხმარები ვარ კიდევაც სხვადასხვა ტიპის ბიზნესში და არა პირდაპირ. ნაცვლად იმისა, რომ არ დაეზარალებინა სასამართლო და სახელმწიფო. სასამართლოს 1 მილიონში შეიძლება 5 ჩემი გადამიხდია, რომ ეს გამეცია. აქედან გამომდინარე, ყველა ეს დავები, რაც იყო სასამართლოში, გარეთ გამოვიტანე. ვინ დაზარალდა ამ დავები და ნახეთ. დაზარალდა ვანო ჩხარტიშვილი. რაც შეეხება პატარკაცშვილების თემას, მან ლონდონში დაასრულეს სასამართლო და ერთმანეთში დაალაგდნენ. აქ მე ლომისწვრილი მქონდა იმაში, რომ ესენიც მომერიგებია, მაგრამ მომერიგებია არა ისე, რომ ვიღაცას ეზარალა და განსაკუთრებით პატარკაცშვილებს. პირველ ეტაპზე მე ხელს არ ვართვედი, ვანო ჩხარტიშვილს რომ იცოდეთ. სანამ პატარკაცშვილებთან არ დაალაგებ თემას, იცოდე შენ ჩემთან შემოსასვლელი არ აქვს. დღეს 2 საათზე მეთხანს გაგრძელდა ჟურნალისტების შეხვედრა ბიძინა ივანიშვილთან და ალბათ ყველაზე ხშირად ახსენა კვლავ რუსთავიორი. ბიძინა ივანიშვილმა მან თქვა, რომ რუსთავიორელებმა მისი განცხადებები მედიასთან დაკავშირებით და რუსთავიორთან დაკავშირებით გაიგეს არასწორად, თუმცა ბიძინა ივანიშვილმა დღესაც გაიმეორა კვლავ ის, რომ არჩევნების შემდეგ ის მიხედავს რუსთავიორს და შეეცდება, რომ რუსთავიორს დაეხმაროს, რომ განსხვავებული აზრის საზოგადოებამდე მიიტანოს. გახსენებთ, რით იყო გამორჩეული ჩვენი შეხვედრა 3 დღის წინ, რომ ელემენტარულ სტანდარტებზე მითითება და იმის შემდგომ რეაქციებსაც შევეხები, რომ ეს თავდასხმად აღიქვეს რუსთავიორელებმა, რომ ლამის დახურვის და მედიაზე ზეწოლის თვალსაჩინოდ უნდათ ეს რომ გაყიდონ, რაც რა თქმა უნდა არ შეესაბამება სიმართლეს. ყველაზე მარტივი მოთხოვნა, ყველაზე მარტივი სტანდარტების დაკმაყოფილება, რომ მხოლოდ ერთი ნაწილის გაშუქება არ უნდა იყოს, როდესაც პიროვნებებს ეხება, როდესაც მთავრობის წევრებსგან პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებს ეხება, აუცილებლად უნდა ისმოდეს ჟურნალისტზე მათი კითხვებზე პასუხი. მხოლოდ სიცრუე მოდის რუსთავიორისგან და დღეს არ მოსვლა არის კიდევ ძალიან კარგი მაჩვენებელი. მათი მოსვლა და არ მოსვლა ჩემთვის ტოლფასია, იდენტურია, იმიტომ რომ შედეგი მიღებულია. შედეგი არის ის, რაც მე მათ დავაპირდი, რომ მე მათ დავეხმარები, რომ მათ მოახერხონ განსხვავებული აზრის მიიტანა მაყურებლებამდე. ან არა და თუ ვერ მოახერხებენ და დიდი ილუზია არ მაქვს, თუმცა მე ცდილობას არ დავაგლებ, მათ დაერქმევათ ის სახელი, რომ ისინი გარკვეულ საზოგადოების გარკვეულ ნაწილს დაიტოვებენ, ასეთი სექტები სოფლიოში უამრავი არსებობს, ვისაც უნდათ, რასაც ისმენენ და იცით, რაღაც ამის გავს სახელს მიიღებენ. თავარი რაც გვინდა შედეგი, ისთვისაც მე ვიბრძვი, რომ მათ ვერ მოახერხონ სიცრუის ძვირად გაყიდვა.
ის რომ მათ დღის სინათლის ეშინიათ, სიმართლის ეშინიათ და დღეს აქ არ მოვიდნენ, ეს არის ის, რასაც მე ვცდილობდი და გავაგრძელებ, რა თქმა უნდა, გავაგრძელებ ამ ხაზს, მე დავპირდი საზოგადოებას და დღესაც გავიმეორებ, რომ მე გავაგრძელებ ამ ხაზს და არ მივცემ არავის უფლებას, რომ საზოგადოების გარკვეული ნაწილი ცევლად აიყვანოს და მხოლოდ სიცურვებში აცხოვროს. აი ეს არის ჩემი, რაც მუქარად აღიქვეს და რეალურად შეიძლება მათთვის მუქარაც იყოს. ბიძინა ივანიშვილი დღეს ყველაზე მწვავე იყო არასამთავრობო სექტორის მიმართ და განსაკუთრებით ეკა გიგაურის მხრიდან პირდაპირ მოწოდება გაუკეთა დღეს ბიძინა ივანიშვილმა ეკა გიგაურს, რომ მან დატოვოს მესამე სექტორი. დღეს ბიძინა ივანიშვილმა გაიხსენა ასევე რამდენიმე საქმე, რომელიც ეკა გიგაურთან არის დაკავშირებული, თქვა, რომ ის არ მიდის სასამართლოში და კითხვებზე პასუხს არ სცემს და ბიძინა ივანიშვილის გაბრაზება გამოიწვია ჟურნალისტების შეკითხვამ, როდესაც ბიძინა ივანიშვილს კითხეს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩად ბრიჯიტ ბილინკის დანიშვნას უშლის თუ არა ხელს მართლაც ქართული ოცნება და ხელისუფლება. ბიძინა ივანიშვილი ამაზე გაბრაზდა და ეს ყველაფერი დააბრალა ეკა გიგაურს. ნიშნებებით მას ვაჩვენე, რომ კარგი იქნება, რომ ის გავიდეს ამ სექტორიდან, რამე თუ ძალიან ცუდ სამსახურს უწევს სამოქალაქო საზოგადოებას ეკა გიგაურის იქ ყოფნა. მე არასდროს ესე ბევრჯერ მიპასუხნია მისთვის, მისი სიცურვებიც ბევრჯერ გამომიტანია, მაგრამ დღეს ვიქნებ უფრო კარდინალური. რამე თუ მისი გამოსვლებით ის ქვეყანას ცდილობს არათუ შიგნით დააზიანოს და არათუ გარეთ დააზიანოს, ეხლა გადავიდა საერთოდ მოუგრეფავში რომ ითქვიან, უკვე წავიდა თურმე ამერიკის ელჩს აღარ ნიშნავს ივანიშვილი, არ მოუდგენელ თამაში შევიდა უკვე ეკა გიგაური. ამაზე მე პასუხის გაცემაზე ცდილობაც არ მექნება. შედით ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის საიტზე, იქ ჩანს რამდენი ელჩი დანიშნეს სად და სად არის ვაკანსია. ამის იქით ახლა როგორ წარმოგიდგენია თქვენ ეს ყველაფერი, მაგრამ ეკა გიგაურს რა სურს, მე ამას გეტყვით. ეკა გიგაურს სურს ახლა რომ ამ პოლემიკაში შემოვიდეს, რომ აი ამ ინდორზე გადაგვიყვანოს და იქიდან დაიცვას თავი. რუსთავი ორის და მსგავსი მედია დაუმსახურებლად აწვება ხელისუფლებას, ისევე როგორც NGO-ების ნაწილი, როგორც კი პასუხი იქიდან მოდის ადეკვატური, რომ ესე კი არა, ესეა, ყვირიან, აი გვიშველეთ. მედიას ხურავენ, მედიაზე ზეწოლა მიდის და NGO-ებს ხურავენ და აკოტრებენ. აი ესაა რეალობა. ამ დროს გიგაურს მოუწოდებდი, რომ თუ მართლაც ამდენ ხანს უმოღვაწეა ამ სექტორში, მას რესურსი აქვს იმის, მაგრამ მე ეჭვი მაქვს, რომ მას რესურსი არ გააჩნია. ნაცებს ისე ყავს დავერბურგებული, ეთქვა ვერ გადის მანდედან. დაატოვოს ეს სექტორი მან, ან მივიდეს სასამართლოში და პასუხი გასცეს და გოგა ხაინდრავას დააკისრონ, რომ წილისწამება იყო. ის რომ მან დარბევებში მონაწილეობა მიიღო 7 ნოემბრის, ის არ უნდა იყოს ამ სექტორის წარმომადგენელი, რამე თუ ძალიან დიდ ზიანს აყენებს ამ სექტორს. და ეს იქნებოდა ჩემი რჩევა კიდევ მისადმი. არ ჩერდება ეს კალბატონი, არ ისვენებს, არ ასვენებენ ნაცები, ესე მგონია. ბიძინა ივანიშვილმა ასევე მწვავედ გააკრიტიკა მისი ყოფილი მრჩეველი გია ხუხაშვილი, უნიჭო ექსპერტი ეძახა დღეს ბიძინა ივანიშვილმა გია ხუხაშვილს ჟურნალისტებთან შეხვედრაზე, როგორც ჩანს ყოფილი პრემიერი და პარტიის თავმჯდომარე გაბრაზებულია იმ განცხადებების გამო, რომელიც გააკეთა გია ხუხაშვილმა რამდენიმე დღის წინ. გია ხუხაშვილმა თქვა სწორედ ის, რომ ბიძინა ივანიშვილი როგორც ლიდერი არის დასრულებული. ინო სამყურაშვილმა გაგვასნა ბიძინა ივანიშვილის დღევანდელი განცხადებები. ამ წუთებში გაერთიანებული ოპოზიციის პრეზიდენტობის კანდიდატის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი გიორგი ვაშაძე აკეთებს განცხადებას, მას პირდაპირ ეთერში ვთქვით. პირველ რიგში სამძიმარს ვუცხადებ ბერიაშვილების ოჯახს, უმძიმესი ტრაგედია, რომელიც მოხდა გუშინ გორში 8 წლის გოგონას სასტიკბოლობასთან დაკავშირებით. იმეც ვიტოვებთ, რომ უმკაცრესად იქნება დასჯილი ყველა, ვისაც დანაშაული მიუძღვის, ბრალი მიუძღვის ამ ყველობაში. და მოკლეს ვადებში იქნება ყველა, ასე ვთქვათ, პასუხი გაცემული გამოძიების მხრიდან. აქვე მინდა გამოვეხმაურო დღეს ზაზა სარალიძის დაკავების ფაქტს. 50 დღის მანძილზე პირდაპირ პროვოკაციაზე მიდიოდა ხელისუფლების დავალებით შინაგან საქმეთა სამინისტრო ზაზა სარალიძესთან მიმართებაში და დღეს საკუთარ გამოსვლაში ბიძინა ივანიშვილმა ზაზა სარალიძეზე თავდასხმით ფაქტობრივად პირდაპირ ბრძანება გასცა მისი დაკავების. ამიტომ ჩვენ მოვითხოვთ, რომ დაუყოვნებლივ იქნას გათავისუფლებული შვილმოკლული მამა, რომელიც ერთ-ერთ რამეს ითხოვს საკუთარი შვილის მკვლელების დასჯას და მკვლელების ფარველების დასჯას. მე ვფიქრობ, რომ ეს არის და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის აბსოლუტურად სამართლიანი მოთხოვნა და ჩვენ თავიდან ბოლომდე მის გვერდით გვავართ და მხარს უჭერთ ამ მოთხოვნაში. რაც შეეხება დღევანდელ განცხადებებს ბიძინა ივანიშვილის, ის მე ვფიქრობ, რომ ყველამ დააფიქსირეთ, რომ აბსოლუტურ აგონიაშია. ძალიან შეშინებულია, იმიტომ რომ კარგად იცის, რომ კვლევებით, მათ შორის ედისონ რისერჩის კვლევებით და მათ მიერ ჩატარებული კვლევებით
ოპოზიციური კანდიდატი, გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი გრიგოლ ვაშაძე იმარჯვებს ამ არჩევნებში და დღეს ის გადავიდა ტოტალურ შეტევაზე აბსოლუტურად ყველასთან. მიჩვეულები ვართ, რომ პოლიტიკურ ოპონენტებზე აკეთებს შეტევას. დღეს კიდევ შეტევა განახორციელა დამოუკიდებელ მედიაზე, რუსთავი არ იკმარა და ტელე-პირველი ჩართო ამ ყველაფერში და ეს არის რეალურად ამ ადამიანის სახე, მაგრამ განსაკუთრებით გამოირჩეოდა მისი თავდასხმა დღეს სამოქალაქო სექტორზე. და მის კონკრეტულ წარმომადგენლებს. ეს არის იმ ორკვირიანი თუ სამკვირიანი თავდასხმების კასკადის გაგრძელება, რომელიც დღეს ჩვენ მოვისმინეთ. და მოდით კითხვა დავსვათ, რატო აკეთებს ამას ივანიშვილი? რატო აკეთებს ამას ქართული ოცნება? რატო ესხმის სამოქალაქო სექტორს თავს? რატო ესხმის თავს ეკა გიგაურს, რომელიც არის საერთაშორისოდ აღიარებული მართლაც უძლიერესი სპეციალისტი, სამოქალაქო სექტორის ღირსეული წარმომადგენელი თავის კოლეგებთან ერთად? საკითხი არის ძალიან მარტივი. ივანიშვილმა იცის, რომ არჩევნები აქვს წაგებული. მას სურს, რომ არჩევნები გააყალბოს. ხოლო სამოქალაქო სექტორი და არასამთავრობო ორგანიზაციები არჩევნების დღეს აკეთებენ პარალელურ დათვალს, აფიქსირებენ ყველა იმ დარღვევას, რომელიც ხდება საარჩევნო უბნებზე და სწორედ მათ მიერ დაფიქსირებული დარღვევების საფუძველზე საერთაშორისო ორგანიზაციები უკვე აკეთებენ კონკრეტულ დასკვნებს არჩევნების დღესთან დაკავშირებით. ამ განცხადებებით ივანიშვილი თავს ამზადებს, ასე ვთქვათ, თავის პლატფორმას იმისთვის, რომ არჩევნების დღეს გვითხრას, რომ ამ სამოქალაქო სექტორს არ უნდა ვენდოთ. მე ვფიქრობ, რომ თითოეული საქართველოს მოქალაქისთვის ცხადზე ცხადია, რომ ქართულმა ოცნებამ და ივანიშვილმა ბოლომდე ამოწურა თავის თავი და უნდა დავიწყოთ ქვეყნის განვითარების ახალი ეტაპი. მე მინდა მათ მიმართო და უთხრა, ჩვენ მაგალითად გავაკეთეთ უნიკალური სისტემა არჩევნების გაყალბების პრევენციის, რომელსაც მიმართავ ყველა ოპოზიციურ პარტიას, არასამთავრობო სექტორს შეგიძლიათ გამოიყენოთ ეგრეთ წოდებული crowdsourcing-ის მექანიზმით, ერთობა 2018-ზე შეგვიძლია დავაფიქსიროთ ყველამ ერთად ყველა დარღვევა რაც არის. გვაქვს უნიკალური მათემატიკური ფორმულები შემუშავებული იმისთვის, რომ მოვახდინოთ არჩევნების გაყალბების პრევენცია და ნამდვილად არ გავაყალბებინებთ ამ არჩევნებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ მიუხედავად ამ შეტევისა, სამოქალაქო სექტორი იქნება თავის ადგილზე და აუცილებლად დააფიქსირებს დარღვევებს, რომელიც შეიძლება იყოს საარჩევნო უბნებზე და პირდაპირ მიმართავ ქართულ ოცნებას. თქვენ ამ შემთხვევაში უპირისპირდებით ხალხს, საზოგადოებას და არა ვინმე კონკრეტულ ადამიანს სამოქალაქო სექტორიდან, ან პოლიტიკური ოპონენტებიდან, ან მედია საშუალებებიდან. და ამის გამო 28 ოქტომბერს რა თქმა უნდა თქვენ დამარცხდებით არჩევნებში. ნუ შეეცდებით ხელოვნურად ამ არჩევნების ან გაყალბების ცდელობას, იმიტომ რომ ყველა თქვენი ცდელობა იქნება აღკვეთილი ჩვენი მექანიზმების მეშვეობით, ტექნოლოგიური მექანიზმებით, რომელიც ჩვენ გვაქვს შემუშავებული. და დაანებეთ თავი ყველასთვის ჭყვის დავრიგებას და ყველასთვის ჭყვის სწავლებას. ჯობს საკუთარ თავში ერთხელ მაინც დაფიქრდეთ და ნაცვლად იმისა, რომ დაიცვათ კორუმპირებული ჩინოვნიკები და კრიმინალები ქვეყანაში, იფიქროთ ელემენტარულად, რატო აღარ გაძლევთ თქვენ ხმას ქართველი ამომრჩეველი და საქართველოს მოსახლეობა. თქვენი ამოწურეთ თავიდან ბოლომდე თქვენი თავი და დადგა დრო, რომ ქვეყანას დაიწყოს ახალი განვითარების ეტაპი. სისტემური რეფორმები იმისთვის, რომ აღარ იყოს ქვეყანაში აღარც პოლიტიკური პოლიციები, აღარც სამართალდამცავი უწყებები, რომელიც თავს ესხმიან პოლიტიკურ ოპონენტებს თუ არასამთავრობო ორგანიზაციებს თუ შულმოკლულმამებს და რაც ყველაზე მთავარია, ქვეყანამ იგრძნოს ახალი განვითარების ეტაპი. თითოეულმა ოჯახმა იგრძნოს ეს ყველაფერი. არ გაგივათ ის რაც გაქვთ გეგმაში, ჩვენ ამისთვის ყველანაირად მომზადებული ვართ და აუცილებლად სამოქალაქო სექტორთან, საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებთან თუ საქართველოს მოქალაქეებთან ერთად დავაფიქსირეთ მშვიდობიან არჩევნებში გამარჯვებას, რომელიც აუცილებლად ჭირდება საქართველოს იმისთვის, რომ გაიმარჯვოს საზასარალიძის დაკავება, თავდასხმა არასამთავრობო ორგანიზაციებზე და ბიძინა ივანიშვილის დღევანდელი განცხადებები იყო გიორგი ვაშაძის ბრიფინგის მთავარი თემები. საქართველოს ინტერესშია ჩაატაროს ღია და გამჭვირვალე არჩევნები. ეს განცხადება თბილისში მყოფმა ჯონ ბოლტონმა პრესკონფერენციაზე გააკეთა. ამერიკის პრეზიდენტის მრჩეველმა ოფიციალური შეხვედრების შემდეგ ჟურნალისტების კითხვებს უპასუხა. ბოლტონმა საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის სამხედრო თანამშრომლობის გაძლიერებაზე გაამახვილა ყურადღება და თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაზე მუშაობის აუცილებლობაზე ისაუბრა. რა გზავნილებით ჩამოვიდა არჩევნებამდე 2 დღით ადრე ამერიკელი მაღალჩინოსანი ნათია გოქსაძე აშუქებს ვიზიტს. ნათია, გისმენთ.
ბუნებრივია ყველაზე საინტერესოა რას ფიქრობს ჯონ ბოლტონი და რა განცხადება გააკეთა მან არჩევნებამდე ის ამბობს რომ მნიშვნელოვანია რომ საქართველოს ჩაატაროს ღია და გამჭვირვალე არჩევნები ვინაიდან ეს თავად ქვეყნის ინტერესშია ჯონ ბოლტონმა განცხადა რომ საქართველოში იმყოფება ძალიან ბევრი უცხოელი დამკვირვებელი მათ შორის ამერიკელები და ასევე მოუწოდა მოსახლეობასაც რომ აქტიურად ჩაერთონ ამ პროცესში ვინაიდან სწორედ ასეთ შემთხვევაში იქნება ნდობა და მეტი ლეგიტიმაცია არჩევნების ალბათ უკანასკნელი რამ იქნება არჩევნებად და 2 დღით ადრე რაიმე ფორმით ნიშანი მივცე რომ კამპანიაში ვერთვები. ამერიკაშიც კი არ შემიძლია კამპანიაში მონაწილეობა იმ კანდიდატების სასარგებლოდ, რომლებიც რესპუბლიკურ პარტიას უჭერენ მხარს. საქართველოში საერთაშორისო დამკვირვებლები დიდი რაოდენობით იქნებიან წარმოდგენილი. მათ შორის შეერთებული შტატებიდანაც. დღეს საქართველოს ინტერესია რომ არჩევნები სრულიად ღია და გამჭვირვალე გარემოში ჩატარდეს. ეს მითხრეს ოფიციალურმა პირებმაც. მნიშვნელოვანია ამ მრჩეველთა აქტიურობა, რომ საზოგადოებაში იყოს საარჩევნო სისტემის ინტეგრაციისადმი სრული ნდობა. ვისურვებდი წინასწარ არ მეთქვა რა შეიძლება მოხდეს. იმედი მაქვს რომ არჩევნები სამართლიანად ჩატარდება. გახდება თუ არა საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციების ნაწილი, მაშინ როდესაც ამ თემაზე უკრაინის კონტექსტში აქტიური მსჯელობა მიმდინარეობს, ჯონ ბოლტონი ამბობს, რომ ამ ეტაპზე რაიმე სხვა ტიპის სანქციების დამატება საქართველოსთან კავშირში რუსეთის წინააღმდეგ არ მოხდება. მან ასევე განაცხადა, რომ ტრამპი პუტინის შეხვედრაზე, რომელიც შედგება პარიზში, იმდენად ცივია დრო, რომ ვერ აძლევს საქართველოს ერთგვარ გარანტიას, რომ ლიდერების დღის წესრიგში ქართული თემა აქტუალური იქნება. თუმცა ის ამბობს, რომ პრეზიდენტების შეხვედრა დონალდ ტრამპისა და პუტინის იგეგმება შეერთებულ შტატებში, ვინაიდან ვაშინგტონმა უკვე დაპატიჟა რუსეთის ლიდერი ამერიკაში ვიზიტით. რუსეთის წინააღმდეგ უკვე მოქმედებს გარკვეული სანქციები. მათი ნაწილი დაწესებულია 2008 წლის ომის შემდეგ, როდესაც საქართველოს ტერიტორიების აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ოკუპაცია მოხდა. ზოგიერთი სანქცია რამდენიმე მიზეზის გამო გამომკაცრეთ. ასე რომ ასეთი შეზღუდვები ნამდვილად არსებობს. რამდენად შეძლებენ პრეზიდენტები საქართველოს შესახებ ლაპარაკს პარიზში, თუ ეს შეხვედრა შედგება ვერ გეტყვით. ეს იქნება მოკლეხნიანი შეხვედრა პირველი მსოფლიო ომის დასრულების 100 წლის თავისადმი მიძღვნილი ღონისძიების ფარგლებში. ჩვენ დავპატიჟეთ ვლადიმერ პუტინი ვაშინგტონში კონსულტაციების დეტალები მოგვიანებით გვეცოდინება. არ ვიცით არც განრიგი. განვიხილე რეგიონის საკითხები კაბინეტის წევრებთან და როდესაც ვლადიმერ პუტინის შეხვედრის დასრულების შემდეგ ვემშვიდობებოდი, ხუმრობით მკითხა, ახლა სამხრეთ კავკასიაში მიდიხარო? ვფიქრობ, რომ ყურადღებით აფიქრდება. როგორ გაგრძელდება ორმხრივი ურთიერთობები, ჯონ ბოლტონი საუბრობს, რომ შეერთებულმა შტატებმა შესაძლებელია გააქტიუროს თემა თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმების საქართველოსთან, თუმცა ეს არის ძალიან ხანგრძლივი და შრომატევადი ბიუროკრატიული პროცესი, ამავდროულად საუბარია სამხედრო თანამშრომლობის გაძლიერებასთან შეერთებულ შტატებთან. არსებობს რამდენიმე გზა, რომლითაც შეგვიძლია ორმხრივი და სამხედრო ურთიერთობის გაძლიერება. ამის შესახებ დღესაც ვილაპარაკეთ. ვფიქრობთ ეკონომიკის შესაძლებლობებზე, რომ ასევე გაიზარდოს სავაჭრო ინვესტიციები საქართველოში. ვისაც ვესაუბრე, ყველამ აღნიშნა, რომ საქართველოს სურს შეერთებულ შტატებთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების გაფორმება. ამაზე ვფიქრობთ. ასევე არის სხვა საკითხებიც. ინფორმაციის გაცვლა, რაც ერთობლივად შეგვიძლია გავაკეთოთ. ასე რომ საფუძველი ძალიან კარგია და უცვლელი რჩება შეერთებული შტატების პოლიტიკა ნატოში გაწევრიანების მიმართ. დაველოდოთ შესაფერის დროს ჩვენს ევროპელ მეგობრებთან ერთად. ჯონ ბოლტონმა დღეს ასევე ისაუბრა იმის შესახებ, რომ საქართველოში ამ დრომდე არ არის დანიშნული შეერთებული შტატების ელჩი. შეგახსენებთ, რომ ამერიკის მუდმივი წარმომადგენლები სხვადასხვა ქვეყნებში ასევე არ არიან დანიშნული. ჯონ ბოლტონი ამბობს, რომ ეს ხანგრძლივი პროცედურაა და მან ასევე განაცხადა ისიც, რომ ამ ეტაპზე მოვალეობის შემსრულებელი ელიზაბეთ რუდი კარგად ართმევს თავს ამ პროცესს, აქედან გამომდინარე, მას არც ვადა დაუსახელებია რა დროში და არც მინიშნება რაიმე კანდიდატურაზე, ვინ შეიძლება წარმოადგენდა შეერთებულ შტატებს საქართველოში ამ ეტაპზე. ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში საქართველო-ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობა რეგიონში არსებული გამოწვევები და ორ ქვეყანას შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება განიხილეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და შეერთებული შტატების პრეზიდენტის მრჩეველმა პირისპირ შეხვედრაზე. პირველი შეხვედრა კი ჯონ ბოლტონს თბილისში საგარეო საქმეთა მინისტრთან დავით ზალკალიანთან ჰქონდა, სადაც განიხილეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარება. ამის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტროში გადაინაცვლა და გიორგი გახარიასთან უსაფრთხოების კუთხით არსებულ ვითარებასა და თანამშრომლობაზე
ამოიჯელეს. ამერიკის პრეზიდენტის მრჩეველს თავდაცვის მინისტრმაც უმასპინძლა. პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაციის პირობებში საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობა გადავიდა განვითარების ახალ ეტაპზე. ის არასდროს ყოფილა ასეთი მაღალი და რაც თავარია ყოვლის მომცველი. ჩვენ ჯონ ბოლტონთან განვიხილეთ ყველა ის საკითხი, რომელზეც დავიწყეთ საუბარი ჩემი ვიზიტის დროს ვაშინგტონში. ჩვენ შევეხეთ ყველაზე მტკივნეულ საკითხებს საქართველოსთვის, როგორიც არის ოკუპირებული ტერიტორიები, ის ჰუმანიტარული კატასტროფა, რაც არის ამ ტერიტორიებზე და ის სამშვიდობო ინიციატივები, რომელიც დაგვეხმარება ჩვენ დავძლიოთ ეს გამოწვევები. ამასთან ერთად ვისაუბრეთ შესაძლო თავისუფალი სავაჭრო რეჟიმის შემოღებაზე საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის, რომელიც პრინციპულად ახალ ეტაპზე გადაიყვანს საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობას. ჩვენ ქონდა ძალიან საინტერესო, ძალიან შინაარსიანი საუბარი საქართველო-ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობის ყველა ძირითად მიმართულებაზე. შევეხეთ ყველა თემას, რომელიც აქტუალურია. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, რომელიც გახლავთ უსაფრთხოების თვალსაზრისით ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი სიტუაცია იყო ჩვენი საუბრის ერთ-ერთი მთავარი საკითხი. ამ მიმართულებით ჩვენ გვაქვს სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან ძალიან მკაფიო და სერიოზული მხარდაჭერა. ჩვენ გვაქვს მხარდაჭერა ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებითაც ამერიკის შეერთებული შტატების, რომელიც ნატოში ერთ-ერთი მთავარი მონაწილე გახლავთ. საქართველოს მთავრობამ უნდა შეწყვიტოს თავდასხმების საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოზე. ამ განცხადებას აკეთებს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ყოფილი მოადგილე დეივიდ კრამერი. მისი შეფასებით ორგანიზაციასა და მის თანამშრომლებზე თავდასხმა, მათი ფაშიზმში დადანაშაულება და პირადი დამუქრებები აზიანებს საქართველოს როგორც ძლიერი და დემოკრატიისა და ენერგიული სამოქალაქო საზოგადოების მქონე ქვეყნის რეპუტაციას. კორუფციისა და შეუფერებელი ქმედებების შესახებ სერიოზული ბრალდებები საჭიროებს გამოძიებას სწრაფად და გამჭვირვალედ, აცხადებს დეივიდ კრამერი. ნიდერლანდების სამეფო საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრთან გამართულ შეხვედრას ეხმაურება იოჰანეს დოუმამ საკუთარ ტვიტერის გვერდზე დაწერა, რომ გიორგი გახარიასთან საუბრისას მხარეებმა საქართველოს ხელისუფლებასა და არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის დაპირისპირების გამო შეშფოთება გამოთქვეს. ჩვენ ხაზგასმით აღვნიშნეთ, რომ საჭიროა ღირსეული დებატების წარმართვა და იმ როლის აღიარება, რომლებსაც არასამთავრობოები ასრულებენ, დაწერა იოჰანეს დოუმამ. სამოქალაქო სექტორის წინააღმდეგ მიზან მიმართულ კამპანიაზე საუბრობს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელმძღვანელი ეკა გიგაურის თქმით, ინტერნეტ სივრცელში ვრცელდება შეურაცხყოფელი ინფორმაციები, გიგაური აგრესიას და შეურაცხყოფას მის საქმიანობას უკავშირებს, თუმცა ამბობს, რომ არაპირებს გაჩუმებას და რიტორიკის შეცვლას. დღეს დილიდან კიდევ გააქტიურდა ჩემზე თავდასხმები, რომელსაც აქვს ძალიან შეურაცხყოფელი ხასიათი. მე მინდა გითხრათ, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ამ კამპანიის უკან დგანან შიშარა კაცები და აი ამ შეურაცხყოფას აკეთებენ იმისთვის, რომ მე გავჩერდე და არ ვილაპარაკო და საერთაშორისო გამჭვირვალობა არ იყოს აქტიური. მე მათ მოუწოდებ, რომ გამოვიდნენ და თუ რაიმე კითხვები აქვს ჩვენ საქმიანობასთან დაკავშირებით, პირადად მელაპარაკონ. მე ამის არ მეშინია და სამწუხაროა, რომ ისინი არიან ესეთი მშიშრები და უბრალოდ იმალებიან დაფინანსებული კამპანიის უკან. ქართული ოცნება პირობას დებს, რომ საარჩევნო პროცესებში არეულობის შეტანის უფლებას არავის მისცემს. განცხადება პარტიის ოფისში გამართულ ბრიფინგზე კახა კალაძემ გააკეთა. ქალაქის მერის თქმით, მმართველი პარტია იღებს პასუხისმგებლობას იმაზეც, რომ დესტრუქციული პოლიტიკური ძალები რეანიმაციას ვერ შეძლებენ. ასეთ პოლიტიკურ პარტიად ის ნაციონალურ მოძრაობას ასახელებს და ამბობს, რომ ოცნების მიერ მხარდაჭერილი პრეზიდენტობის კანდიდატი გამარჯვებას არჩევნების პირველივე ტურში მოიპოვებს. ჩვენ არავის და მით უმეტეს ნაციონალურ მოძრაობას არ მივცემთ იმის საშუალებას, რომ თუნდაც მინიმალურ დონეზე შეიტანონ არეულობა და დესტრუქცია პოლიტიკურ პროცესებში. ჩვენ არ დაუშვებთ იმას, რომ ასეთი აზროვნების მქონე ადამიანებმა თუნდაც მცირე დოზით მოახერხონ რეანიმაცია ჩვენს პოლიტიკურ სისტემაში. ამაზე არის პასუხისმგებელი ქართული ოცნება, ქართული საზოგადოების წინაშე. მეორე საკითხი, რომელსაც გვინდა გამოვეხმაუროთ, არის მიხეილ სააკაშვილის განცხადება ავღანეთში ჩვენ სამხედრო ბაზაზე ჩატარებულ არჩევნებთან დაკავშირებით. გუშინ სააკაშვილმა ყველაზე მდარე ფორმით სცადა საზოგადოების შეცდომაში შეყვანა და განაცხადა, რომ თითქოს
აღნიშნულ ბაზაზე დიდი უპირატესობით გაიმარჯვა ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა. მაშინ, როდესაც საარჩევნო ყუთები ავღანეთში მხოლოდ 28 ოქტომბერს გაიხსნება. ნაციონალური მოძრაობა, რომელიც 2012 წლის შემდეგ ვეღარ აყალბებს არჩევნებს, აყალბებს იმას, რაც შეუძლია სოციოლოგურ კვლევებს. რეალობა კი არის ის, რომ ნამდვილი გაუყალბებელი სოციოლოგიური კვლევის თანახმად წინასწარი მონაცემებით სალომე ზურაბიშვილი პირველივე ტურში იგებს არჩევნებს. კომპანია ფრესკოს დამფუძნებელი ფინანსთა სამინისტროს ზეწოლაში ადანაშაულებს ვასილ სოფრომაძე ამბობს, რომ დაუსაბუთებელი მიზეზებით თხოვენ თანხის გადახდას, რასაც ის ფულის გამოძალვას უწოდებს. სოფრომაძე ამბობს, რომ მის ბიზნესზე ზეწოლა და მისი ქონების დაყადაღება არჩევნებამდე 2 დღით ადრე იმის გამო ხდება, რომ ის არ მეგობრობს ხელისუფლებასთან. სოფრომაძის თქმით, ის არაფრის გადახდას აპირებს. ბიზნესმენი ამბობს, რომ ფინანსთა სამინისტრომ მას ქონება 3000 ლარის გამო დაუყადაღა. აბსოლუტურად აბსურდული გაუგებარი, გაუაზრებელი, არაკომპეტენტური ქმედებები ცდილობენ კომპანიაზე ფულის გამოძალვას, მე სხვანაირად ამას არ აღვიქვამ, რაზეც გადახდილი გვაქვს მილიონი ლარი, რაც უკვე გადახდილია, დამტკიცებულია, იმაზე კიდევ ერთხელ ითხოვენ გადახდას, ეს არ ხდება მარტო დღეს, უკვე 2-3 წელიწადია კომპანიის მიმართ ხდება გარკვეული ქმედებები, მაგრამ ხსნადით თლიანად სამართლებრივი სივრციდან არ გავიდნენ. ხوار ამოგვიღია. ბატონებო, სინდისი გააქვთ. ვაფშე გესმით რას ამბობთ? საერთოდ ხართ გაგებაში? ვერაფერი ვერ მიგიღიათ და ვერაფერს ვერ მიიღებთ ჩემგან. არ მაინტერესებს ვინ გაიმარჯვებს არჩევნებში. მე არც მთავრობასთან მეგობრობდი და არც თქვენთან არ მეგობრობ. და არც ვინც ორნა მოვიდეს არ ვაპირებ მეგობრობას, იმიტომ რომ ჩემი წარმატების საფუძველი ბატონებო, ზუსტად იმაშია, რომ მე არ მეგობრობ მთავრობასთან და ვიხდი გადასახადებს. წვენუდეთ რა. სალომე ზურაბიშვილის შემოწირულობები ყველა სხვა კანდიდატის ერთიან დაფინანსებას აღემატება. ინფორმაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანგარიში მოხვდა. 15 ოქტომბრის მონაცემებით 6 კანდიდატის შემთხვევაში საერთო შემოსავალმა შეადგინა 6.700.000 ლარი, საიდანაც ყველაზე მეტი არის სალომე ზურაბიშვილის შემოსავალი 4.145.000 ლარი. მეორე ადგილზე გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი გრიგოლ ვაშაძე 1.360.000 ლარით, მესამე ადგილზე ევროპული საქართველოს კანდიდატი დავით ბაქრაძე 864.000 ლარით. ხარჯებშიც ლიდერობს სალომე ზურაბიშვილი, რომელმაც წინა საარჩევნოდ 4 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა, რომლის დიდი წილი რეკლამას მოხმარდა. თუმცა ეს არ არის ერთადერთი საკითხი, რაზეც არასამთავრობო ორგანიზაცია ამახვილებს ყურადღებას. სამოქალაქო სექტორმა ექიმების მიერ ზურაბიშვილის დაფინანსებაც შეისწავლა. სალომე ზურაბიშვილს აქვს ყველაზე მეტი შემოწირულობა. მისი შემოწირულობა არის დაახლოებით 3 მილიონი ლარი, იმის გათვალისწინებით, რომ იგი არ იღებს შემოსავალს სახელმწიფო ბიუჯეტიდან. მეორე ადგილზე არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, მათ აქვთ დაახლოებით 500.000 ლარი და ხედავთ, რომ ფაქტიურად 5ჯერ აღემატება სალომე ზურაბიშვილის შემოწირულობები და ეს არის ძალიან დიდი დისბალანსი. სალომე ზურაბიშვილს თავის ანგარიში აქვს მოცემული შრომის ანაზღაურება, რომელიც არის საეჭვოდ ძალიან დაბალი და შესაბამისად მოუწოდებთ აუდიტის სამსახურს, რომ ამ საკითხითაც დაინტერესდნენ. რაც საინტერესო იყო შემოწირულობების კუთხით უკვე ვისაუბრეთ ამ ექიმების საქმეზე და საეჭვო შემოწირულობებზე, რომელიც შეიძლება მესამე პირის მეშვეობით განხორციელებული იყო და ასეთი ეჭვი შეიძლება გქონდეს კიდე სხვა შემომწირულობებზე, თუმცა რა თქმა უნდა ამის მტკიცების ფორმაში საუბარი ამაზე რთული არის, მაგრამ როგორც წესი არის ხოლმე ეგეთი შემოწირულობები, როდესაც ეჭვი ჩდება, რომ ეს თანხა მათი არ არის და მაგათ ორგანიზებულად იქნა შემოწირული შეიძლება სხვა ადამიანის თანხა, სხვა კომპანიის თანხა. წინასაარჩევნო სოციალურ ქსელებში წარმოებული პრეზიდენტობის კანდიდატების კამპანიის მონიტორინგის შედეგები წარადგინა სამართლიანმა არჩევნებმა. მათი ინფორმაციით იკვეთება დაფინანსებული ანონიმური ჯგუფები, რომლებიც სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების კანდიდატების დისკრედიტაციას ეწევიან, თუმცა ვინ იხდის ამ ფულს უცნობია.
ყველა ეს ხარჯი, რომელიც დასასპონსორებლად რომლის გაღებაც დასასპონსორებლად ხდება, უნდა იყოს დეკლარირებული შესაბამისად სახელმწიფო აუდიტის სამსახურში. სამწუხაროდ ბუნებრივია იმის გათვალისწინებით, რომ ეს გვერდები ძირითადად ანონიმურად საქმიანობენ, მათი ხარჯების დეკლარირება არ ხდება, ამიტომ ეს არის ერთგვარად შავი ფულის ტრიალი წინასაარჩევნო პერიოდში, აგიტაციაში და წინასაარჩევნო კამპანიაში. ჩვენ ხედავთ ანონიმური გვერდების აქტივობას, რომელიც მიმართულია საარჩევნო სუბიექტების და კანდიდატების დისკრედიტაციისკენ და ორიენტირებული ამ წინასაარჩევნო პერიოდში რაღაც კონკრეტული მესიჯების გავრცელებაზე და რომელიც იყენებს დასპონსორებულ პოსტებს ამისთვის. მათი გავრცელების მასშტაბი არის საკმაოდ მაღალი და დიდი წინასაარჩევნოდ და ჩვენ გსურს რომ მივმართოთ აუდიტის სამსახურს, ერთობლივი თანამშრომლობით ჩამოვაყალიბოთ მეთოდოლოგია, რომლითაც გამოვავლენთ ამ უკანონო შემოწირულობის ფაქტებს. სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტომ საარჩევნო სიების ანგარიში წარადგინა ბოლო 5 წლის განმავლობაში ჩატარებული სამუშაოების შეჯამების შედეგად ამოღებული 8,000-მდე გარდაცვლილი პირის მონაცემების სააგენტოში ამბობენ, რომ ბოლო წლებში 2,600,000-ზე მეტ მოქალაქეზე გაიცა ელექტრონული პირადობის მოწმობა. ამორჩეულთა ერთიან სიაში ვერ მომხდება ვერც ისეთი გარდაცვლილი პირი, რომლის შესახებაც სახელმწიფოს, კერძოდ სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს გააჩნია ინფორმაცია, რომ ის გარდაიცვალა. რაც შეეხება კონკრეტულად ოქროაშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებას, რომ მის მისამართზე თუ მისი ოჯახის წევრების მისამართზე ჩაწერილები არიან უცხო პირები, ჩვენს მიერ გადამოწმდა ის მისამართები, რომლებიც ოფიციალურად უფიქსირდება მას საკუთრებაში და ასეთი შემთხვევები არ დასტურდება. ბატონ ირაკლი მიმართავთ და თუ ესეთი ინფორმაციას აქვს კონკრეტული სახელი, გვარები და მისამართები მოგვაწოდოს, მზად ვართ იმისთვის, რომ მოვახდინოთ რეაგირება. სერვისების განვითარების სააგენტომ ჩაატარა საკმაოდ დიდი სამუშაო, მაგრამ ეს რამდენად იქნება საფუძველი, რომ სამართლიანი არჩევნები ჩატარდეს და რეალური შედეგი დადგეს, ეს იქნება, ამას შევაფასებთ უკვე არჩევნების შემდეგ. ძალიან ძნელი აქედან ვისაუბროთ, სიები რამდენად ზუსტია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სამუშაოა კიდევ ჩასატარებელი. ჩვენ პირადად დამკვირვებლების რეგისტრაციის დროს ჰქონდა პრობლემები, როდესაც ვარეგისტრირებით ადამიანს, რომელსაც სახელი გვარი ჰქონდა, პირადობა ჰქონდა, მაგრამ ისინი არ იყვნენ საარჩევნო სიებში. მართალია ამას პერიოდულად ვასწორებდით, ჰქონდა კომუნიკაცია CSGO-სთან, მაგრამ ვფიქრობ, რომ ასეთი ადამიანები კიდევ ძალიან ბევრი იქნებიან. და როგორც უკვე გითხარით, რამდენიმე წუთის წინ ზაზა სარალიძე შინაგან საქმეთა სამინისტროდან ნინგო როყვას კლინიკაში გადაიყვანეს. ამ წუთებში მას სამედიცინო გამოკვლევა უტარდება. ადგილზე იმყოფებიან ვახა მაჩალიკაშვილი და ელისო კილაძე. ზაზა სარალიძემ კლინიკაში შესვლამდე მცირე კომენტარი გააკეთა. ისევ და ისევ პოლიციელები ხედავს ზეწოლა. რომ გვიწყდა თქვენი პოზიცია, როგორია თავად ჯანმრთელობაზე თქვენი როგორია შიგნით შემოსული როგორც კი საშუალება მომეცემა ესე სათანადო. სათანადო უპასუხებ როგორც საშუალება. მარშალის ფონდის ორგანიზებით თბილისში ექსპერტები, ჟურნალისტები და მკვლევარები მართავენ შეხვედრებს. ისინი რამდენიმე დღის განმავლობაში სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს შეხვდებიან და გაეცნობიან წინასაარჩევნო გარემოს ქვეყანაში. დღეს ინფორმაცია მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით დახურულ შეხვედრაზე გაერთიანებული ოპოზიციის პრეზიდენტობის კანდიდატმა გრიგოლ ვაშაძემ და გაერთიანების სხვა ლიდერებმა მიაწოდეს. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არასამთავრობო ორგანიზაცია მარშალ ფონდი შევხვდით მათ დელეგაციას და რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა მათ აინტერესებდათ ის როგორ მიმდინარეობს საარჩევნო კამპანია, რაზეც მეც და ჩემმა კოლეგებმაც გაერთიანებული ოპოზიციიდან ამოწურავი პასუხი გავეცეთ ფაქტებით, ციფრებით იმაზე რა დარღვევები ხდება და როგორ გაიზარდა ეს დარღვევები 2016 და 2017 წლის არჩევნებთან შედარებით, რაც რა თქმა უნდა ძალიან ძნელი წარმოსადგენი იყო, მაგრამ ფაქტი არის. და რა თქმა უნდა რაც დრო დაგვრჩა, ეს შეეხო საქართველოს შიდა პოლიტიკურ და საგარეო პოლიტიკურ მდგომარეობას. ივანიშვილის ხელისუფლება იყენებს ორ ძირითად მეთოდს არჩევნებზე. ერთი არის სუსის მხრიდან ადამიანების დაშინება და მათთვის დაძალება, რომ პროსახელისუფლებო კანდიდატს მისცენ ხმა, ხოლო მეორეს მხრივ ჩვეულებრივად ამომრჩევლის მოსყიდვა, რისთვისაც მათ შორის ივანიშვილი იყენებს შავ ფულს, რაც ასევე გამოჩნდა მაგალითად ომეგას
სკანდალში. ჩვენ რა თქმა უნდა მივაწოდეთ ინფორმაცია ყველა დარღვევებზე, მაგრამ ასევე ვისაუბრეთ იმაზე, რომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ დავიცვათ ამომრჩევლების ხმები. ამ არჩევნებში მთავარია, რომ თითოეულმა ამომრჩეველმა მისცეს ხმა, ანუ არავინ დარჩეს სახლში და შემდგომ ჩვენ მოვახერხოთ, რომ დავიცვათ ყველა ადამიანის მიერ გაკეთებული არჩევანი. გაერთიანებული ოპოზიციის პრეზიდენტობის კანდიდატი სოფელ ყარაჯალაში ჩავიდა. გრიგოლ ვაშაძის თქმით, ხალხი მხარს უჭერს გაერთიანებულ ოპოზიციაზე. 28 ოქტომბერს გაიმარჯვებს პარტიათა კოალიცია, რის შემდეგაც მშვიდობიანი გზით ხელისუფლებაში მოვა კოალიციური ძალა და შეწყდება შურისძიება და დაპირისპირება. ამ ხალხს ყური დაუგდეთ. ყური დაუგდეთ, იმიტომ რომ 90-იანი წლების შეურაცხყოფად ახსოვთ, სადაც კრიმინალი ყვაო და ხალხს იტაცებდნენ, ქონებას ართმევდნენ და ის განსხვავებაც ახსოვს შემდეგ, როდესაც 2003 წლიდან 2012 წლამდე ღმერთისგან და ერისგან დავიწყებული გეოგრაფიული ერთეული თანამედროვე სახელმწიფოდ გადაიქცა. ამასაც ხედავენ, რომ 6 წელიწადი სტაგნაციაში, უძრაობაში, არაპროფესიონალებში, კრიმინალში და ქურდობაში ვარ ჩართულები. არა მარტო ყარაჯალა და არა მარტო თელავის მუნიციპალიტეტი. მთელი საქართველო, მთელი კახეთი მზად არის იმისთვის, რომ დაამარცხოს ქართული ოცნება. ეს არის ყველაზე მთავარი, რომ ხალხი მივიდეს არჩევნებზე და ეს ადამიანები არიან მზად, რომ მივიდნენ არჩევნებზე. ევროპული საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი ზაზა სარალიძის დაკავების ფაქტს გამოეხმაურა. დავით ბაქრაძე ხელისუფლებას მოუწოდებს შეწყვიტოს სარალიძეზე შეტევა და მისი დისკრედიტირება. ბაქრაძის თქმით, სარალიძემ ზუსტად იცის, მათ შორის საპარლამენტო კომისიის მუშაობის შედეგად ვინ მონაწილეობდა მისი შვილის მკვლელობაში და უკვე 1 წელია შვილის მკვლელების დასჯას უშედეგოდ ითხოვს. ეს ადამიანი გახლავთ სისტემური უსამართლობის მსხვერპლი, ეს ადამიანი გახლავთ მსხვერპლი დღევანდელი ხელისუფლების, რომელიც ხელსაფარებს მისი შვილის მკვლელებს, ეს ადამიანი 5 თვეა, მათ შორის ამ წვიმაში და სიცივეში დგას ქუჩაში და ეძებს სიმართლეს და ეძებს საკუთარი შვილის მკვლელების დასჯას, ამიტომ მისი პროვოცირება და მასზე შეტევა და მისი დისკრედიტირება, თუნდაც იმის გამო, რაც ნებისმიერი სხვა პიროვნების მხრიდან იქნებოდა მიუღებელი, მე მიმაჩნია აბსოლუტურად მიუღებლად, ამიტომ ვითხოვთ, რომ დაუყოვნებლივ იქნა ზაზა სარალიძე გათავისუფლებული. ევროპული საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი მხარდამჭერებს ქუთაისში შეხვდა. უსამართლოდ მოხსნილი სოციალური დახმარება, დაბალი პენსია, მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა და უცხოეთში წასული ოჯახი. ის პრობლემებია, რომლებზეც ადგილობრივები საუბრობენ. დავით ბაქრაძე მხარდამჭერებთან მშვიდობიანი ცვლილებებისა და არჩევნების აუცილებლობაზე ისაუბრა. ძალიან კაფიოთ უნდა ვთქვათ, რომ დღეს ამ ქვეყანაში არსებობს პოლიტიკური ძალა, რომელიც კვირდება არჩევანს არა ცუდს და უარეს შორის, არამედ ცუდს და კარგს შორის, ჭაობს და წინსვლას შორის, წარსულს და მომავალს შორის და ეს მომავალზე ორიენტირებული ძალა არის სწორედ ევროპული საქართველო. აი ეს არის ჩვენი 28 ოქტომბრის არჩევანი. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. კურიერი პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაბრუნდება. დროებით. დღის ეთერის გასართობი გადაცემების სპონსორია პაბია. პაბია, რადგან თქვენ იფსახურებთ საუკეთესოს. მზიანი დღეები. და ჩვენ რაზე ვილაპარაკეთ? შველო ვილაპარაკეთ.